ძალიან დიდი მადლობა. მოდი მე ესე გრანდიოზულად წარვადგენ ნიუ-იორკში მოღვაწე ქართველი ხელოვანი, არაერთი მუსიკალური პრემიის მფლობელი ჯაზისა და პოპ მუსიკის ამომავალი ვარსკვლავი გიორგი მიქაძე ჩვენთან არის. დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან. დიდი მადლობა მოწვევისთვის. და ესე რომ მოგესალმეთ, მაგრამ მე რომ მეთხოვა ეხლა რომ ყველა მიმართულება და მიმდინარეობა ჩამოთვალეთ, ხო, რომელშიც ასრულებს და მოღვაწეობს და ქნის მუსიკას, ხო, ალბათ გავიდოდა ის რაც საუბრისთვის გვაქვს მოყოფილი. ამიტომ ჯობია რომ გადავიდეთ პირდაპირ შეკითხვებზე, ხო? ჯერ თავიდან გითხარი როგორია სამშობლოში დაბრუნება, როგორ დაგხვდა შენი თბილისი? დამხვდა ძალიან კარგად. რა თქმა უნდა, ნუ 6 წელი გავიდა რომ აქ არ შეხვედრი ვარ, ესე ვთქვი, ჩემო ჯახთან ერთად ახალ წელს შოუბას. ეს ძალიან კარგი იყო, რა თქმა უნდა. ამავდროულად ეს მარტო არ იყო, ესე რომ ვთქვათ, უბრალოდ ვიზიტი, ამას რაღაც დატვირთვაც გონდა, ჩავატარე რამოდენიმე მასტერკლასი. ერთ-ერთი იყო მაგალითად ილიას უნივერსიტეტში, ასევე კონსერვატორიაში, ნახე ინტერესია დიდი სტუდენტების. ხო, აი ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო კითხვები დამისვეს და მე მაქსიმალურად ვეცადე რომ ეს ჩემი გამოსილება მათთვის გამიზიარებინა. ამაზე უფრო დეტალურად მოგვიანებით ვისაუბროთ. მოდი, ბოლშენი ბოლო წარმატება აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომელიც მოხდა დეკემბრის თვეში. ეს იყო, როდესაც შენთვის როგორც კომპოზიტორისთვის დაამთავრე შენი ნაწარმოები, რომელსაც ჰქვია მუშვანი. ძალიან საინტერესო სახელწოდებით. მოდი, დაიწყე, საიდან მოგივიდა ამ სიტია? საიდან და აი ძალიან მარტივი, უბრალოდ ალბათ მე ამ ზაფხულს, შარშან ზაფხულს, ანუ ვიყავი სვანეთში და უბრალოდ აი ესეთი მოხიბლული ხარ, ხო? ხო, აი უბრალოდ რაღაც არაჩვეულებრივი. შვეიცარიაშიც ნახე თები ლამაზია იქ, მაგრამ ეს რაღაც მართლა საოცრება. უბრალოდ ხალხი, კულტურა, სიმღერა, ეს ფოლკლორი, რაღაც არაჩვეულებრივი, რომელიც უბრალოდ ეს ტვინში მქონდა, უსმენდი ბევრს ფოლკლორს, სანამ ამას დავწერდი. Ну, მე გადავწყვიტე, რომ რაღაცა ქართული საქმის ვარიანტი გამეკეთებინა და ავიღე რამოდენიმე სვანური სიმღერა, რა თქმა უნდა, ну ეს უბრალოდ мотиვები ავიღე და რა თქმა უნდა, ახალი ნაწარმოები დაიწერა ამაზე, ეს 10-წუთიანი ნაწარმოები. ვაუ. თლიანი სიმფონიური ორკესტრი, ამას ზემოდან დამატებული ჯაზ ბიგ ბენდი და თლიანი რიტმ სექცია 80 ინსტრუმენტისთვის. რაღაც ну კატასტროფული სამუშაო იყო. ჩაიწერა უკვე კომპლეტ ნაწარმოები. კი, ჩაიწერა და ამას კონცერტის სახეც ექნება ნიუ-იორკში. უკვე გაზაფხულზე, ხო? გაზაფხულისთვის, ნენელა, რაღაც რაღაცებს ამას დირიჟორობდა ძალიან ცნობილი ჩემი პედაგოგია ეს ადამიანი, ძალიან ბედნიერი ვარ რომ მასთან მიწევს ახლა სწავლა. ეს არის ყველაზე მაგარი არანჟიროჩიკი, ესე რომ ვთქვათ, მთელ სოფლიოში მეტროპოლ ორკესტრს ხელმძღვანელობდა დიდი ხანი და ახლა მე მასწავლის და ასევე ამას უდირიჟორა თვითონ ამ sessions, ესე რომ ვთქვათ. და სვანეთი იყო ინსპირაცია, მაგრამ რეალურად მე დაემატა კლასიკური მუსიკა, ну როგორც თქვით და კიდე აფრიკული მოტივებიც არის. აფრიკული, აი მეორე ნაწილი მიდის, ну საქიშეთი, სადაც აფრიკული რიტმები, მალი, სენეგალიდან ძირითადად ეს რიტმები ავიღე და ანუ ეს world music-ს ეძახიან, ახლა ეცეთ დღეს ყველაფერი, ესე რომ ვთქვათ, ერთ წერტილში მოდის ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება საინტერესოს და აი განსაკუთრებით საინტერესოა, როდესაც უბრალოდ ფოლკლორს, ესე ანუ ფოლკლორის გამოყენება საინტერესო ჩემი აზრით. აი ვცდილობ რომ უფრო მეტად გავიგო, აი ესე კუთხე-კუთხე მივდივარ, ჯერ ახევი, თუშეთი რაღაცას და ეხა სვანეთში გადავედი, მე ჩამოვალე ხა სამეგრელო. მე აჭარა და ნელ-ნელა მთელ საქართველოს მოიცა. ეხა შენდეს როგორც კომპოზიტორისთვის, აი როგორი არის მუსიკალურ ასპარეში როგორც კომპოზიტორად წარმოჩენა? რაღაც საეტაპოა, ხო, რეალურად ეს მომენტი გარდამტეხია თითქოს, ისეთი სიახლეა ეს. იცით, აი ძალიან რთულია ერთი რაღაცის თქმა შემილია, რომ უბრალოდ როცა კომპოზიტორი ხარ და ამავდროულად შემსრულებელი ხარ, საკომპოზიციო ხელოვნებას მეაქვს ძალიან დიდი დრო. უბრალოდ ღამები არ მეძინა, ხო, იცით როგორ არის მუშაობა ჩოულებრივად. ყველაფერი მე თვითონ დავწერე აბსოლუტურად, მთლიანი ორკესტრი, ანუ გაორკესტრება და არანჟირება ყველაფერი, ამ ძალიან დიდი დრო წაიღო, მაგრამ იცით რა არის ძალიან საინტერესოა თვითონ ეს პროცესი, უბრალოდ ადამიანურად მუსიკას თქვენ კარგად იცით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ანუ ადამიანის განვითარებისთვის და აი მუსიკოსი შეიძლება სხვა, ანუ გრძნობ რომ რაღაცა სხვა თვისებები გამიჩნდა, უფრო ორგანიზებულობა შემილია, რაღაცები გავაკეთო პროექტები და უფრო მეტი იდეები მოდის, უბრალოდ საინტერესო პროცესია ძალიან, როცა წერ მუსიკას და ნუ განსაკუთრებით როცა რაღაც საქმეს აკეთებ და ქართულ
ესე რომ ვთქვათ, რესურსი იყენებ. გიორგი, ძალიან მდიდარია შენი რეპერტუარი ჟანრობრივად, აი აბსოლუტურად ახუნცლული ყველანაირი ჟანრით და შენ მაინც ყველაზე კომფორტულად თავს რომელ ჟანრში გრძნობ თავს და თუ აპირებ რომ რომელიმეზე გაკეთო მიზანი და იმიტომ რომ კრიტიკოსები ამბობენ რომ უნივერსალური მუსიკოსიაო და ამ უნივერსალური მუსიკოსისთვის შეიძლება რაღაც გამორჩეული მაინც იყოს, რასაც სხვები შეიძლება ვერც ხვდებიან ესე რომ გამოარჩევს სხვა მიმართულებებისგან. ხო, მე ვიტყოდი რომ უბრალოდ მე ვარ მუსიკოსი და დღეს არის 21 საუკუნე, როდესაც მუსიკოსმა უბრალოდ ნაიცოდეს რა ხდება საერთოდ მუსიკალურ სამყაროში. ეხა მაგალითად მე ვსწავლობ პოპის პროდაქშენს, რომელიც ძალიან დაინტერესებული ვარ, გავიცანი ორი ძალიან წარმატებული პროდიუსერი, რომლებიც ესე რომ თავიანთ გამოცდილებას მიზიარებენ და ასევე ჰიპ-ჰოპში ვცადებედი, ანუ ბედი რაღაც ესე რომ ვთქვა, ანუ ჩემი გამოცდილებას, ანუ ვცდილობ რომ ყველა ჟანრით დღეს რაც 21 საუკუნეში წამყვანია, ეს სტილები კარგად შევისწავლო და უბრალოდ რაღაცა პროდუქცია შევქნა, იმიტომ რომ დღეს მართლა სხვა დრო არის, იცით, აი უნივერსალური მუსიკოსების დრო მოვიდა ალბათ, ესე შეიძლება ითქვას. აბსოლუტურად ზუსტად ამბობ ამ ყველაფერს. იცით, ჩვენ მახსენეთ აი ეს ქართული მოტივები და აი ეს შერწყმა, რასაც შენ აკეთებთ თუნდაც აფროამერიკულ მუსიკასთან ერთად. საინტერესოა თვითონ აი ევროპელების თუნდაც ამერიკელების მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. რას გეუბნები? აი პირველ რიგში მე მაინტერესებდა ეს რომ მივიტანე ეს თლიანად პარტიტურა ამ ადამიანს, ჩემ პედაგოგთან, ხო ხა მისი აზრი მაინტერესებდა და აი სანამელოდები აი ხო და აი ნუ ეს მო მოვისმინეთ და მე ნუ ორკესტრმა რომ დაუკარით ეს მითხა ესეთი რაღაცა რომ ანუ განსხვავებული იყო სხვების ნამუშევრებთან ერთად და რატომ? იმიტომ რომ ჰარმონიულად უბრალოდ ეს არის ქართული და ძირითადად ყოველას გონდა ესე ჯაზური ჰარმონია. ხა ჯაზური ჰარმონიით შემიძლია გავაკეთო, უბრალოდ იქნება შემდეგი რეპროდუქცია იმ ჰარმონიის, რომელსაც ყველა იყენებს და უბრალოდ ყველა ფერს რასაც ვაკეთებ, ვცდილობ რომ რაღაცა ნაბიჯი გადავდგა იგივე ჩემი თავისთვის მუსიკისთვის, ანუ განვითარება ესე რომ თქვა. ძალიან მოგზაურე საქართველოში, სხვადასხვა კუთხეში და ყოველთვის ეგეთი განსაკუთრებული ეს არის შენი ნაწარმოები. საუკეთესო საშუალება, უბრალოდ ხალხს რო გაესაუბრო, აი უშკულში რო ავედით და პატარა ბავშვებს დავლაპარაკეთ მე და ჩემ მეგობრები, იქაურ ხალხს. უბრალოდ აი ეს არის ზუსტად ის წყარო, რომელიც იმ ინსპირაციას და იმ შთაგონებას გაძლევს და რა ვიცი, აი შედეგი ხალხმა არ ვიცი მოისმინა და ძალიან მოეწონათ, რა ვიცი, თვითონ ორკესტრანტებს მო. ახლა მომავალში, რა ვიცი, ამას ძალიან დიდი შემადგენლობა ჭირდება. არა მარტო ხა ეს გაზაფხულს დაამთხვია ვიზიტი ამერიკაში და მოისმენ. მოგძანდით, ბატონო, ჩემს სტუმრები იქნებით არ ნამდვილად. მაისტერ კლასებს რაც შეეხება, იმიტომ რომ თქვით, რომ საინტერესო მოსაზრებები მოისმინეთ 28-ში და 29-ში და მათ კიდე უფრო საინტერესო აზრები მოისმინეს თქვენგან და რა იყო აი ახლა ჩვენ გვითხარით მაგალითად, რომ უნივერსალური მუსიკოსების დრო მოვიდა. კიდე რაღაც მითითებები ალბათ იყო, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც გაიარეთ ის გზა, ხო, ცოტა ხნის წინ, რასაც მუსიკოსი გადის ზოგადად და დღემდე და ყოველთვის ვითარდება ეს ესე. პირველი მე რაც გაუზიარე მათ ეს იყო და უსურვე რომ მიიღონ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია. არა, განათლება რა თქმა უნდა ეს თავისთავად და უბრალოდ ინფორმაცია მიიღონ თუ რა ხდება. აი საერთოდ აი მაგალითად რა ხდება ჰიპ-ჰოპში, რას აკეთებს სიტყვაზე მაილი საირუსი, რა პროდუქციას ქნის ჯასტინ ბიბერი. მართლა საინტერესოა, იცით, იმის უკან ამ პერსონების უკან რაღაცა მართლა საოცრებები ხდება. ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს იმ სოციუმზე და ზუსტად იმაზე გარი გათვლილი ხა. ეს სხვა ეტაპია. უბრალოდ როგორ უნდა იყოს 21 საუკუნეში წარმატებული მუსიკოსი, ესე რომ ვთქვა. ეს იყო ერთ-ერთი ჩემი ესე რომ ვთქვა იდეა, რასაც მათ აუხსენი და ანუ როგორ ხდება, იმიტომ რომ ვცდილობ რომ გაუზიარო ისეთი რაღაცები, რაც საქართველოსში ცოტა ხელ მისაწვდომი არ არის. ნუ ასევე გაუზიარე ის თეორიული გამოცდილება, ეხა ძალიან ძნელია ერთ მასტერ კლასში ყველაფერი გადმოიტანო და აუხსნა. უბრალოდ პირველი რაც ეს შევეცადე იყო мотиваცია, უბრალოდ ჩემთვის მაგალითად მე რომ ჩამოვდიოდი კონსერვატორიაში ან აწლეში ვსწავლობდი უცხოეთიდან, ძალიან დიდი мотиваცია იყო ჩემთვის მათი რჩევები. და ზუსტად იგივე შევეცადე და მე მართლა ძალიან მესიამონა. პირველ რიგში ეს მე თვითონ მზრდის, იმიტომ რომ ხანდახან ესე შეკითხებსაც დაგისვევ რომ უცოდ პასუხი არ აქვს და ზუსტად აი იმ დროს საკუთარ თავს გაკვეთილს დააუწესებ რომ ეს შეკითხოს
ამ შეკითხვას მოუძებნო პასუხი. რა თქმა უნდა. ასევე ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ჩამოხვედი საქართველოში, არის 10 იანვრის კონცერტი, რომელიც კონსერვატორიის დიდ დარბაზში გამართა, საქველმოქმედო კონცერტი ნინო ჭყონიასთვის. როგორ ჩატარდა, როგორ დასრულდა შენი ემოციები, რომ მოგუყვეთ, როგორ თუ დასრულდა ეს კონცერტი ისეთი შედეგებით, როგორც ჩვენ გვინდოდა, რო ყოფილიყო. პირველ რიგში აწლეც მინდა დიდი მადლობა უთხრა ასეთ ამ კონცერტის ორგანიზებისთვის. მათ შორის ჩემი და იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი და იყო ჩვენთან სტუმრად, როცა დავაანონსეთ ეს. არ ვიცი, მთელი სული და გული ჩადო ჩემ და მამაში. ანუ არც ადამიანი არ ვიცი, არც უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ ასეთ კონცერტში მიიღოს მონაწილეობა. რა ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ კონცერტის შემდგომ კიდე უფრო საზოგადოება დაინტერესდება ამით და უფრო მეტი გადარიცხვებს განახორციელებენ. დარწმუნებული არ მე ღვთისწყალობით იმედია, რომ ნინო ჯანმრთელობის სიტუაცია უფრო გაუმჯობესდება და რა ვიცი, მე ყველანაირად გვერდში უდგარ ვარ აწლეც ამხრივ და ძალიან დიდი მადლობა მითხრა უთხრა ყველა იმ მუსიკოს, რომელმაც მონაწილეობა მიიღო. მიიღო ამ დღეს, ედმეტი ფიქრის გარეშე. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ადამიანურად ყველანი დათანხდნენ, საინტერესო ფაქტი მოხდა, რომ მე და ბექასაც მოგვეცა საშუალება, რომ ერთად დაგვეკრა ეს ფოთაშორის პირველად მოხდა, რაც დასულები ვართ ამერიკაში და ძალიან ვისი ამონ ფოთაშორის ამ ფაქტი. გიორგი, რო არ გაკიშვებ თაკედან ისე, რომ კიდე ვარ შეგვსრულო, ხო იცი შენ. კი ბატონო, შეგვსრულო კიდე ხო. შემდეგი კონცერტი უახლოესი, რაც ჩვენ ვიცით, 20-ში არის ლოს-ანჯელესში. მანამდე რამე ხვარ გამოგვჭირდა. ახლა ლოს-ანჯელესში, ჯერ ნიუ-იორკში ჩავდივარ, ლოს-ანჯელესში მივდივარ, იქ კონცერტი მექნება ჩემ მეგობრებთან, იქაურ მეგობრებთან ერთად, რომელიც ძალიან წარმატებული მუსიკოსები არიან. ასევე გასვლები მექნება ლას-ვეგასში, პატარა შოუ გვექნება იქ. შემდგომ ამის შემდგომ პატარა ტური მაქვს ევროპაში, გერმანიაში, ჰამბურგში მიფრინავ და შემდგომ ისე დაუბრუნდები იმ საგზე ნიუ-იორკის ტემს, რომელიც ძალიან მიყვარს. აქ იქნება რაიმე კონცერტი ამ ახლო დღეებში, უახლოს დღეებში, საქართველოში. ეხლა უკვე ემზადები. ვლაგდები, ჩემოდანი გახსენე და ნემელა ყველაფერს. დღეს კონცერტი და ბოლოს ეს როდესაც და შეგვისრულა. და მიყვარს ეს ერიკ კლაპტონის Change the World და მოსიმაშენს მიყვარს, რა კარგია. მე მგონი ვამართლებთ დღეს დანაპირებს, როგორც მივესალმეთ ჩვენ მაყურებელს, ისე ვაკრებთ. მუსიკალური დღე გვექნება ესეც ესე, გიორგი მიქაძე ჩვენი სტუმარი.
the world. Георги Микадзе, ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან, გაგვახალისე, გაგვაბედნიერე, ძალიან დიდი წარმატება გქისურებ. შენ და ძალიან გთხოვ ხშირად გესტუმრო საქართველოში. ამ ლამა სტუდიაში. ხო, პირობა მოგვეცი რომ უფრო ხშირად გესტუმრო საქართველოში და ჩვენ სტუდიაში. ელოდები. ძალიან დიდი მადლობა ესეთი სტუმრობისთვის. შევისვენოთ ცოტა ხნით და არ გაგიკვირდებათ და გეტყვით რომ ისევ მუსიკალურად გავაგრძელებ გადაცემას, ოღონდ რეკლამის შემდეგ. Троеби